თურქეთში ავიაკატასტროფას 5 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა ვერტფრენის ბორტზე ეკიპაჟის ორი წევრის გარდა თურქული კომპანია HSC-ის აღმასრულებელი დირექტორი და 4 რუსი სტუმარი იმყოფებოდა. Sikorsky S-76 ტიპის ვერტფრენის ბორტზე სულ 7 ადამიანი იმყოფებოდა, როდესაც ვერტფრენი ჯერ სატელევიზიო ანძას შეეჯახა, ხოლო შემდეგ გზატკეცილზე ჩამოვარდა. Компанис хамдгонос булет HSC-ის მედიასთან საუბრისას გარდაცვლილთა სახელები არ დაუკონკრეტებია. გავრცელებული ინფორმაციით ინციდენტის ადგილას მყოფი სხვა ადამიანებიდან არავინ დაშავებულა.